და ჩვენ ახლა კიდევ ერთი არასაპარლამენტო ოპოზიციის ლიდერი ჩაგვართვება ლეიბორისტული პარტიის ხელმძღვანელი შალვა ნათელაშვილი. მოგესალმებით ბატონო. კიდევ ერთი არა, მთავარი ოპოზიციის. ბატონო შალვა, უშიშრობის საბჭოზე დღეს ჩვენ ნახეთ, პირველად მივიდა პრემიერ-მინისტრი, თანაც ეს მოხდა პრეზიდენტის სასახლეში, სადაც აქამდე მთავრობის არც ერთი წევრი პრინციპულად არ შედიოდა. როგორ ფიქრობთ, რატომ გადადგა პრემიერ-მინისტრმა ეს ნაბიჯი? გამარჯვებას გისურვებთ, ალბათ მოგეხსენებათ. რამდენიმე დღის წინ დავბრუნდი ისრაელში, სადაც ისრაელიდან, სადაც ჰქონდა სამუშაო ვიზიტი. მოვინახულე უფლის ადგილები, დავანთე სანთელი უფლის საფლავთან, ასევე ბეთლემში, თვითოული თქვენგანისათვის, საქართველოს გამთლიანების, გაერთიანებისა და ბედნიერებისათვის. მე ვისურვებდი, რომ ძალიან მალე უფლის საფლავის ტაძარში, იერუსალიმში, ქართულ ეკლესიას ქონოდეს თავისი ადგილი, იქ ყველა ეკლესია გალობს ჩვენი წარმომადგენლების გარდა და ასევე დაბრუნებული იყოს ჯვრის მონასტერი იერუსალიმის, სადაც რუსთაველის ფრესკა დავანებული და ის დღეისათვის შესანიშნავ მდგომარეობაშია, მაგრამ ეს ტაძარი ითხოვს თავის პატრონს. ისი პატრონი საქართველოა. ამასთანავე ერთად მე მინდა განგულაცხადო, რომ ისრაელის ლეიბორისტულ პარტიასთან დაიწყო ძალიან კარგი თანამშრომლობა. შევხვდი მის ლიდერს იცხაკ ჰერცოგს, რომელიც ისრაელის პრეზიდენტის შვილია, ცნობილი საგვარეულო ამ ქვეყნის ისტორიაში. მან ძალიან დიდი მოკითხვა დამაბარა თვითონ თქვენგანთან, მთელ საქართველოსთან. ის ალბათ ჩამოვა ძალიან მალე და ამასთანავე აგვიქვა ძალიან დიდი დახმარება საერთაშორისო პარტიულ ალიანსებში გაწევრიანების კუთხი და იქ ებრაული ჯგუფები ასრულებენ ძალიან დიდ როლს. ეს რაც შეეხება შესავალს. ახლა დავუბრუნდეთ დღევანდელი უშიშრობის საბჭოს ხდომას. მე მოგახსენებთ გუშინაც, თქვენი წარმომადგენლები იყვნენ ბრიფინგზე. სამწუხარო რეალობა. ხელისუფლება დაშლილია. ხელისუფლება არ მარტო დაშლილია, არამედ ერთმანეთთან დაპირისპირებულია. გაიხლიშა მართველი კოალიცია. ეხლა მაინც და მაინც უნდა ტანკებზე გადაჯდნენ და სროლ დაუწყონ ერთმანეთს, რომ ეს დავიჯეროთ, თუ არ კმარა ის ამბავი, რომ უშიშროების საბჭო უკვე პრეზიდენტის არჩევიდან დღემდე პრაქტიკულად არ მუშაობს და დღეს შეიკრიფა პირველად თავისი სტატუსი და თანაც შეიკრიფა როგორ. თქვენ გინახავთ ოდესმე, რომ ქვეყნის პრეზიდენტი გადიოდეს და ეზოში ხვდებოდეს მისულ პრემიერ-მინისტრს, რომელიც მისი უშიშროების საბჭოს რეგიტი წევრია და ამ დროს ეს პრეზიდენტი აირჩია ხალხმა და ლეგიტიმაციით ყველაზე მაღალი დონის ფიგურა ქვეყანაში. ჩავიდა, ეზოში დახვდა, შეაცილა და რაც მთავარია და რაც შეურაცხყოფელია, ეხლა მე სწორად გამიგეთ, არანაირი სიმპათიები პრეზიდენტის მიმართ არ მოგვ, ჩვენ დაპირისპირებულები ვიყავით და იმედია ვართ, მაგრამ შინაგანად ჯერ მე ყოველთვის დამარცხებულის ხარაზე ვიყავი, ბავშვობიდან ეს დავადება მქონდა, თომას დავადება ქვია და იმავდროულად მე ვარ შეშფოთებული ჩემი ქვეყნის ბედით. კონსტიტუციის თანახმად ქვეყნის უსაფრთხოება, სტრატეგია, ბევრწილად საგარეო პოლიტიკა ეკუთვნის პრეზიდენტის პრეროგატივებს. მე უკვე ვერ ვაკრიტიკე პრეზიდენტს, იმიტომ რომ მას არ აძლევენ მუშაობის საშუალებას. ის არის ფაქტურად მძევალი. მაგრამ თუ ამ საკითხებზე გავაკრიტიკებ როგორც ოპოზიცია, ვთქვათ, მთავრობას და რომელიმე სამინისტროს, ისინი სავსებით სამართლიანად მეტყვიან, რომ აიღე კონსტიტუცია, წაიკითხე, ეს ჩვენი ფუნქცია არ არის, ეს პრეზიდენტის ფუნქცია. ანუ ფაქტურად ქვეყანაში დაიკარგა პასუხისმგებლობის სუბიექტი და პირდაპირ ვთქვათ, ქვეყანას არ ყავს არც კონსტიტუციური, არც ქვეყნის პატრონი. ხალხმა, ვისაც ამდო თავის ბედი და ჩვენი ბედი სამწუხაროდ ამ გადაწყვეტილების წინ ამდეგი რომ ვიყავი, ეს კარგად იცით. ის დამალულია ბუჩქებში არა, მაგრამ სასახლეში თავის ეგზოტიკურ ცხოველებთან და თავის ბიზნეს პარტნიორებთან. კომუნისტების დროს იყო ასეთი წესი, ეს უფროსთაობას ეხსომება კარგად, თქვათ, რაიკომის მდივნებს, მინისტრებს, თანდობის პირებს ყავდათ სუფრის გამშლელი ბიჭები. Ну, ახლა ეს ზოგიერთი თქვა თანდობებით უფრო დაბლამდგომი იყო, ზოგი საერთოდ არ მუშაობდა და ამ საქმეებით შეულობდა შემოსავალს ოჯახში. აი ესეთი სუფრის გამშლელი ბიჭებია ივანიშვილის ბიზნეს პარტნიორებისათვის, ჩვენი მინისტრები, ჩვენი დეპუტატები, ჩვენი უმაღლესი თანდობების პირები. არ გჯეროთ ეგ ამბავი? ამოწიეთ კადრები, როცა ჩამოვიდა ის მაშკევიჩი, ჩვენი აფთიაქების მტერი და რეცეპტების შემომტანი და ეხლა რომ უნდა რომ მთელი მედიცინის პრივატიზაცია გააკეთოს, ჩამოვიდა და ვინ უწევდა მასპინძლობას და ხელის ბიჭობას რესტორანში? ხო ნახეთ, მინისტრები, ვიცე-პრემიერები, უმრავლესობის ლიდერები და იქვე დაილანდა ჩვენი ანაბრების სახში წამღების და თვითონ ჩვენი ოჯახის დამღუპავის ვანო ჩხარტიშვილის ლანძით. ლანდიც. აი
Тели квекнес хели суфлеба. Царму адгенс. Иванишули суфрис гамшнули бичевис кребулс. Таравин квекнес сакмебзе артикрозазунас. Ткент квит, батона шалваром хели суфлеба дашлилия. Гулис мобли туара тревандел патепсат. Тревандел ганцхатепсат. Мев гулис моб. Аласаниас уцтабис хути магалчинос нис так авебас. Да, сешендек рад самас мокоба. Аласаниас кундис ганцхатепсат ром мис. Тиях, джер ушишуробис самчоти. Аналучарев харста, шем Ханцхадебаром, у нас Ханцхадебаром, шестьдесят два ампартиям датовос сайт от коалиция. Кибатон, раз шехеба и се ушишроби сабчоз да да, курдис рогоричден, ика. Ругвали маги да га кетебия. Нацвалдими саро, президент ичдес сатавеши, рогор сабчоз тавчдомари да, умагле син тавасардали. Импировит ми вида премиери, ром ругвал маги да га кетебда да, албати и са убрез аминзе от квати кравас сазогарет мирабул штабечи лебезда, да и шелен креба дарчак макофили да, ам макофили кребис мигма, дгаз га убедуробули куэгана, ромелис шедис залиан циви замтрис, армарто климатурат, политикурат периодчи, да дресай рамденими саатис информация ро, укуэ, эгресодебули самхретосетис Мимарта цари шетава зебаро, а я амгори ертобливи шергебули залеби русетан шейкнас. Рогор сабхазетан. Рогор сабхазетан, да упро мети интеграции, да ес хдебат Тбилиси ден, а им студиден, рамдени мятхул километрче, да я ам понзе, верами пасхул сургуадзлебс, вин патронобс куэганас. Винари, пасхул каргия ушишроби сабчоц, каргия, радкам уде шида, ткват шейлеба чавтуалотро, шида полемикац, рагаца параметрები саджируа да уцилебеле, маграм. Ес радс хдеба уго дашле да пириспиреба, маграм. А вот как Амасинат Гамоида, русский президент, прессам Сахурис, упроси Пескови. Эс Пескови, фактура, тревандели, ну, адреной гостальный изброс, молотовый, да, левитание, эмис, симбиозуру варианти. Ану, русский мизнепс дазрепс, эмис перезган гайгепс каци. Да, пирда биргана схада Путини, сурулиру, меш, чехудеби, сакартулус президент. Маграм, ам президент, зарушу, никогда. Худа и нехе, техла, пасухуц вергакца, цесиери, ратом армиди, си Московщида. Меган супребулювар. Их цлева, чуни бед. Ехла, хоч, шеведит, чуни рукавщита, насоцире булювар. Чуни сагаро, куксис, гадахуева, да, Европи, сивци, да, могле, джо, ше уцлевели. Ехла, рага удгацин. Чади, тхе, мама, схоне булево. Танде убару гиндат, миллиарды бискете бару гиндат, каргит схору бару гиндат, рага цапатара, нерве, више и токет, чади, тави да им сират, да дай лапарагет, им каз раунда. Икнеп, ерти, часулит, эсхай, чекрулебеви, у конца игрозда схва гадать что это лебеди их нас мире будет да мы гамсу пребуливар чем сингаму сули калбатонис ганс хаде бебид да миси гарда сахуис ничет кутспелатор аптуане буле эс калбатон иго сага шультан эртат тхутмети цели куэгнис хелм зуанели параметис тавждомаре оргзис президенти да верт сертхел верт сиз да верт миси танеме бзоли копили президенти верт чавиден верт схинвалши верт сохумши Холо, родесац, ориетас, экстрас, Петербургшит, Ардебода, СНГ, Сайвуло, Схдома, Тавриди, Сасахлеши, Эскалбатон, Исети, антирусули, ситуит гамовида, да пронато уримоцодебе витро, Схдома, Чайшала, да русема, фактурат, гамоагдес, да эсхалхи, дресехле, этманичие, да реули, да чхуас, асавлиан, этманич, рогор, укотесат, гаатарон, сагаро, политика, эс, рагаца, магонепс, америкули фильмия, немои, слепои, эс, ракуя, мунджида, брма, эс, кинорвада, эс, он родадиен. Так вот, драг, этманичан сасавли. Ме, а рэртхал, момицо дебет, коэн туиз, наце бистуиз, оцне бистуиз, айам, ткат, бугджанадзе бистуиз, сади, тра политики, дан, куэгана, даингра, даикца, рац айгет, хоц айгет, Имеди ехла болом ди аршегергеба да амис гаркоул нацилис мотана могицеу тукан магра бехла чкуисставлобас майс даанебе батон шава даубрундет исев темас ромосат шевехет укве коалициас рамденат эмукреба дашла им фактебис да им ганцхадебис гатвалисцинебит ромелис чвен дгрес мовисминет да георги коалиция шейлеба чавтвалот де факто дашлилия ехла укве процесси рогор цава рамден ханши ну могесенебат чвенс брзен халс асети гамоткма акс патронба малау маграм чирма тави ар дамалау шесабамисад эс чири ар даималеба ис укве чанс президентса да премьерс да куэгнис фактобриви мартвел шорис арис сашинели дапириспиреба укидурособамде мисули тамашчвен ყველა вхედავთ эс куэгнис усаптхоебас Арадгия, да, Куэрнистус, судитор, ретменти, да, учамет, кибатонро, Куэрназарал, да, бодес, да, раставоре, коалиция, да, ицхеба, серьезный ругуевар, адганас, коалиция, шим, оп, политику, залепс, хаут, тависторская рекутмия, негени. Если не кутмиан уцхуетис, ромелиме, сахарцепи общита, калакепши, арсебул, системепс, режимепс, организациепс. Кога тогла Јоани Шулма мојн дома проамерикулус да проросули шеертеба да ориве шејкуана им коалицијаши. Ехла ориве стави си патроне би стховен.
Роехла СМОИКЕЦИ, ИСТХОС СМОИКЕЦИ. МИГЕБУЛИ ГАДАЦКОЕТИЛЕБЕБИС ДАБАЛАНСЕБА, МОГЕХСЕНЕБАТ ВЕРХЕРХТЕБА, ИМИТУ РАГЕР МЕСАЕМ СОФЛОМИЗ ВАРЗЕ. МИВИДА КАЦОБРИОБА УКРАИНИС МАГАЛИДЗЕ САИШ СИТУАЦИЕБИ, АНУ ТУ АР ДАБАЛАНС ДА РУСЕЦ ДА АМЕРИКА ШОРИС УКТЕРТОБА, АР САМ КОАЛИЦИЕШИ АР ДАБАЛАНСДЕБА АРАПЕРИ. ШЕСАВАМИСАТ ЗАЛИЯН МАЛЕ, ГРИХИН ГРИХИНИС ГАВАРДЕБИАН АМ КОАЛИЦИИДАН, ЦНОБИЛИ РЕСПУБЛИКЕЛЕБИ, РОМЕЛТА УКУЕ ГЕНЕТИКА ГАХТА, ВИГАЦИ ЗУРГЗЕ, ШЕЧДОМА ДА МЕРЕ ВИГАЦИСТУИС, КОБРИЗ НАКМЕНИС МИХЕНЕБА ДА МОКЛА. Республикури партиис амамат генерику еколебаст умрат. Диди ма го. Хо, ес вада стуре бру ес партија. Ес етија да санаме ес партија арис. Политику рарен азе. Сакартолос беднере барутсерија. Исини хуаве бију дахранта лебен. Сакартолос да хвела убедуре барат. Смохта гам сакурдиас. Там ховидан дат скабули. Схвата шо риздрес. Оздару октомберија. Родесат сатас крас отхмуз дат скрас. Ајам дрес. Картол ма халхма. Изеи ма гамарџуба. Ерон улизале ве мојука на хели суплебаши. Гам сакурдиас мета уробит. Да. Даму уки деблобас. Ми уакцијет. Ромесат. А ес ети утаво. Да утуино да ара патриоти, да корумпиребулим тавроби скаловит, ховел дгиурат вкаргавда и медија. Дадге ба дрором, ес уку процеси цамуа, којагнец гамтилен ебиса да гајртиен ебисаген, царвате ве згисурует, маграм схуадрос есе мале нумацкоти ебц малапарагет тумо мицојот. Мес мислят, кмаун да, ауцлебат, маграм дткоен чуен ихширист умарихат. Республикелеб за аптисе да с парламенти да. Мети дроге кнебат. Да, визитебши мага дахарджулеб, гамо туалет чуен. Хутас, самоци, атаси, мату ерцелица, че е маг республикелебис лидерес. Диди матлова, Батоно Шалват, Арматебас Кисурек, Шалва Нацелашули, Лейбористули партиис лидери Гуэртубода, Пирда Пиратерши,